კი მეც გეთახვები რომ ეს ნამდვილად მეგონი სისტემა ზოგადად პარალელურ სამყაროშია გასული ანუ დრო უყურებთ მაგალითად რუსთავი ორის თქვა საღამოს სიუჟეტებს და თქვა დღის განმავლობაში ხელისუფლების ანუ ვიზეც იყო მაგალითად სიუჟეტები მათ კომენტარებს ცხადია რომ პარალელურ სამყაროში არიან მაგრამ ზოგადად ეს სიტუაცია ხო აშკარად საშიშია ანუ რაღაცნაირად ფორმა ხო უნდა არსებობდეს რომ ანუ ორივე პრობლემის წყარო ჩემი აზრით არის ერთი და იგივე ანუ მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში ჯაფარიძე ლაპარაკობს თავის რაღაც საკონსტიტუციო кейსზე თუ ვიღაც ლაპარაკობს იმაზე რომ სისტემა დამპალია ანუ სინამდვილეში ორივე შემთხვევაში სისტემა დამპალი და ორივე სიმპტომია ერთი გამოვლინებაც და მეორე გამოვლინებაც ანუ სიმპტომია კანაფთან დაკავშირებული ეს სიბრიყვე თუ დაბრმავება თვალების თუ დაყრუება და ასეთი მდგომარეობა ზუსტად ფარცხალაძის მიმართულებით, ხო? ორივე სიტუაციაში სისტემა წარმოშობს მსგავს ტიპის პრობლემებს საზოგადოებაში, რომლის გადაჭრის გზები გაუგებარია. რა არის? ანუ საზოგადოება როგორ უნდა გადაჭრას ესეთი ტიპის პრობლემები, რომელიც წარმოიქმნება იმის გამო, რომ სისტემა აგენერირებს არასწორ სტიმულებს. ეს არის მე მგონი მთავარი შეკითხვა, რადგან ჩვენმა საზოგადოებამ და ჩვენ ალბათ რაღაც უნდა ვიფიქროთ და პასუხი გავცეთ, არა? ხო არა, ძალიან ესეთ სისტემას ვეჯახებით, ახლა წლობით კი არა, 10 წლობით ნაშენებ რაღაცა აი გარეთ იმას, ხო, მაგას ვეჯახებ. მაგას ვარ დაჯახებული. ის 70 წელი უკვე 100 წლად გადაიქცა, არ ჩერდება ის 70 წელი და ცოტა კი შეანელა, მაგრამ ნუ დგას. დეპრესიაში ანუ ის უბრალოდ არ ხოცავს რა. ხო, არ ვიცი, ალბათ შეიძლება დრო უშველეს ამას, არ ვიცი. აი ეს აზროვნება როგორ უნდა მოყო? საბჭოთა პროკურატურა, საბჭოთა ძალოვანი სისტემის მოთხოვნა უნდა გაქრეს ბაზარში. უნდა შეიქმნან ადამიანები, უნდა წამოვიდეს რაღაც თაობები, რომლებსაც არ ეზიზღებათ ერთმანეთი და აი პროკურორს უნდა. ხო, აი ამ სისტემაში ახალგაზრდა ადამიანი რომ მოხვდება, აი წარმოიდგინე თქვენი შვილი, ჩემი შვილი, არა, ამ შვილი, ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც ბევრი საზოგადოების შესახებ წარმოდგენა ეს არ აქვს ჩამოყალიბებული და შეთხოვით ხდება ამ სისტემაში. წარმოგიდგენიათ რა ადამიანად უნდა გაიზარდოს ის ახალგაზრდა, რომელიც თავის მნიშვნელოვან წლებს ახალგაზრდობის წლებს ამ სისტემაში გაატარებს. რა განსხვავება იქნება საბჭოთა პროკურორისა და ამას შორის? შეიძლება ტექნიკური განსხვავება იყოს, მაგრამ მორალში განსხვავება არ იქნება არანაირი. ანუ შესაბამისად აქ სისტემა არ იცვლება და ვაგრძელებთ იმ ასწლიან ტრადიციას.